გამარჯობა, დღეს 29 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1970 წლის 29 აპრილს დაიბადა ამერიკელი მოდელი და მსახიობი უმა თურმანი. 1970 წლის 29 აპრილს დაიბადა ამერიკელი ყოფილი ჩოგბურთელი, მსოფლიოს ყოფილი პირველი ჩოგანი ანდრე აგასი. ის ითვლება ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო ჩოგბურთელად. მას რვაჯერ აქვს მოგებული დიდი სლემის ტურნირი. 1958 წლის 29 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და მომღერალი მიშელ ფაიფერი. მან საერთაშორისო აღიარება მოიპოვა ელვირა ჰენკოკის როლის შესრულებით ფილმში ნაიარევი სახე. 1987 წლის 29 აპრილს დაიბადა იტალიელი ჩოგბურთელი სარა ერანი. ის ცნობილია როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოთამაშე იტალიის ჩოგბურთის ისტორიაში. 1901 წლის 29 აპრილს დაიბადა იაპონიის 124 იმპერატორი ჰიროჰიტო. 1957 წლის 29 აპრილს დაიბადა ინგლისელი მსახიობი დენიელ დეი-ლუისი. მას მინიჭებული აქვს მრავალი ჯილდო, მათ შორის სამი ოსკარი, ოთხი ბაფთას ჯილდო და ორი ოქროს გლობუსი. 2014 წელს დეი-ლუისს მიენიჭა რაინდის ტიტული დრამატულ ხელოვნებაში შეტანილი წვლილისთვის. 1996 წლის 29 აპრილს დაიბადა ავსტრალიელი მსახიობი კეტრინ ლენგფორდი. 1978 წლის 29 აპრილს დაიბადა ამერიკელი ყოფილი ჩოგბურთელი ბობ ბრაიანი. ის ცნობილია თავისი წარმატებული კარიერით წყვილთა თამაშში, განსაკუთრებით თავის ტყუპისცალ ძმასთან მაიკ ბრაიანთან ერთად. 1981 წლის 29 აპრილს დაიბადა ჩრდილოეთ ირლანდიელი ყოფილი ფეხბურთელი ჯორჯ მაკარტნი. 1895 წლის 29 აპრილს დაიბადა ქართველი მსახიობი და პედაგოგი, ქართული თეატრის ერთ-ერთი ფუძემდებელი, საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი აკაკი ხორავა. ის მონაწილეობს ისეთ ცნობილ ფილმებში, როგორებიც არის გიორგი სააკაძე, ჩხიკვთა ქორწილი, მამლუქი, რაც გინახავს ვეღარ ნახავ და მრავალი სხვა. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.